საღამო მშვიდობისა, ტრადიციულად რა დროა? 19:45 წუთია მეგობრებო. საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube-ზე ამ დროს რა ხდება? დიახ, ამ დროს იწყება ჩვენი ყველაზე მაგარი სულ რაღაც ერთ ლარიანი და ოქროს გათამაშება. დიახ, დავიწყოთ მეგობრებო, დავიწყოთ ყოველგვარი პაუზის გარეშე ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2754 ტირაჟი. ამ დროისთვის ჯეკპოტი თქვენთვის არის 255.000 ლარზე მეტი მეგობრებო. აი ასე და 45.000 ლარზე ცოტათი ავიდა მეორე კატეგორია. მშვენიერი ამბავია, მოდით დავიწყოთ. 3 2 1, ყველას წარმატება, ყველას მოგება. ნახოთ აბა დღეს ბურთების ამბავში როგორი ორთაბრძოლა გველის. ვნახოთ და ხუთი ბურთი უეჭველი, მაგრამ ჩვენ გვინდა ხოლმე ყოველთვის რომ აი ეს რო არ ესმის ჩვენი ან როცა არ ვესაუბრებით მაშინ რო გაბრაზდება ხოლმე, ოქროს ბურთიც რომ ჩამოგორდეს. დავიწყოთ ოქტაგონი ბურთების და მალევე მოხდა პირველი ბურთის გამარჯვება. 21-მა იმარჯვა და პირველი ბურთი უკვე გვაქვს მეგობრებო. 2754 ტირაჟი 21-მა გახსნა. მეორე ბურთი. მეორე ბურთიც მალევე. სამიანი არის მეორე ბურთი, 21 და 3 მეგობრებო. ორი ბურთი. აბა თქვენთან რა ხდება ბილეთებში? მესამე ბურთმაც უნდა გაგახაროთ აუცილებლად. ნახოთ რა არის მეორე ბურთი, მესამე ბურთი. ორიანი, აი პირიქით რო ყოფილიყო, მოკლედ მეორე ბურთი იყო სამიანი, მესამე ბურთი არის ორიანი. აბა ვნახოთ ახლა მეოთხე ბურთი თუ იქნება ოთხიანი. ახლა მაგდენიც ნუ მოინდომეო ლოტოტრონმა და 29 მე გავიმარჯვე ახალო და 29-ც ჩამოგვიგორდა. შემდეგი ბურთი 29 მეგობრებო და დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ვართ 22-ით, 21-ით დავიწყეთ, 22-ით დავამთავრეთ. რაღაც საინტერესო კომბინაცია. 2754 ტირაჟი. საბოლოო კომბინაცია. ვიმეორებთ? კი ბატონო, დავიმეორებთ. წავიდა. 21, 3, 2, 29 და 22. შედეგების მოლოდინი უკვე 2754 ჯერ და ლოტო.g არ ვაწყენინოთ ამ მშვენიერ საიტს. მეგობრებო, ლოტო.g, დიახ, მშვენიერი საიტი, გართობის უდიდესი სამყარო გელოდებათ ლოტო.g-ზე და ონლაინ შეგიძლიათ ორივე ლოტოს ბილეთების შეძენაც. ასევე ჩვენი და 642-ის ბილეთების შეძენა შეგიძლიათ დაბრენდილ ჯიხურებსა და დიდ მოლებში სერვის ცენტრებში. ჩვენი გათამაშების დღევანდელი შედეგი ოქროს ბურთის გარეშე ვართ 753 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია თავისთავად და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 179 ლარი. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს. მე სულ რამოდენიმე დღით დაგემშვიდობებით და გისურვებთ ყველას მოგებას. 1 ლარი და 255.000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ აბა დროებით.